არ გიჩაგდება რუხაია შევარდა საჯარიმოში, ასიც გააკეთა და 1-0 დინამოელებმა აიასეს ანგარიში ბუდუზიუზიუაძე. ოჩარ რუხაია პრაქტიკულად იმედოდა მომხდარიყო ისეთი, მაგრამ აგერ საბოლოოდ აიას პირველ რიგში განმეორებით ეს ეპიზოდი ნახეთ, იბრძოლა, ჩააწოდა ოთაც ვერ მოახერხა ხეირიანი. ჩიკო საფოს ეკუთლები არ შეძლებოდა, რომ ამას გადაარჩენდა. აი ამას გადაარჩენდა რუხაი. რეგიონში ვწედავ. მე კარგად ამაშუდ პოზიცია შეარჩია. ეს არც ახალ კუთხის დაკავება იყო და არც საუტოლების შეძლება. გასაკეთებს გადასული გუნდი გაგება უნდა და პენალტი მოუტანა თავის გუნდს და ეს პენალტი გამოიყო ნეკოფრეზე. ერთი-ერთი. თამაშობს ხისტად, მაგრამ არაფერი გამოუვიდა. მაინც დაკარგა ბურთი და ეხა მოუწევს მას გონსალოს გაჩერება ვერახესთან ამას და 2-1 2-1 დინამოს მოლიგი უბატლებელი შეხტომა დაწყაში და სამუქალაო წინდაც. ყველაფერი ნაკლაშა გუნდაზე, მაგრამ აგრე გონსალოს შეჩერება